Ria scolebis sahalis of perpurti, am sahels odebis proctis, parglepsi goris municipalitetis, sopelergneci, sportuli shegi, brigaimarta. Shegipsi monets iloba goris municipalitetim, tsorebma, ora sam de Mozart, mamiro. Isini ertmanets quadas was portul tamashep, she daupiris birden. Ergneci gamartul sport, ogonis zebas, she de cartlis perpurtis pederatis, presidenti, gia revasishuli de goris municipalitetis, sacrebulos taunch domare, David Razma, the daestern. Ეს არის პროგრამა ღია სკოლების სახალისო ფეხბურთი, რომელსაც საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია ბატონი ლევან კობიაშვილი დიდ ყურადღებას აქცევს, მთლიანად მისი გუნდი, ასევე ღია სკოლების სახალისო ფეხბურთის ხელმძღვანელი ბატონი ვალერი ჩოლარია, რომელიც თქვენ კარგად იცით, ამდენი წელია 2003 წლიდან ეს პროგრამა მოქმედებს, ასევე ჩვენი რეგიონის გუბერნატორი ბატონი გიგი ხოჯევანიშვილი და შიდა ქართლის რეგიონული ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობა, ჩვენ აქტიურად ვართ ჩართულები, მე გახლავართ ინსტრუქტორი ამ პროგრამისა და პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ ყოველწლიურად მერიასთან ერთად, გორის მერიასთან ერთად, სპორტის სამსახურთან ერთად ჩვენ დიდ ღონისძიებებს ვაკეთებთ ღია სკოლების სახალისო ფეხბურთისას, ისე რომ დღესაც აი ამ დღეს ამ ლამაზ ზეიმზე თქვენ ხედავთ, რამდენი 200-მდე ბავშვს უნდა ჩავაცვათ, დავახუროთ. ეს ღონისძიება არის უეფასთან არსებული ესეთი სახელწოდებით ფანფუტბოლი, რომელსაც ახორციელებს შიდა ქართლის ფეხბურთის ფედერაცია, რა თქმა უნდა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად, და სადაც მონაწილეობს ჩვენი სამხარეო ადმინისტრაცია, გუბერნია, მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა მერია და საკრებულო. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ახალგაზრდა ფეხბურთელების ბავშვების, ესე რომ ვთქვათ, წახალისებისათვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიღე სპორტული ღონისძიებებში მონაწილეობას და კმაყოფილი ვიქნები, თუ ხშირად ჩატარდება ასეთი მსგავსი ღონისძიებები. Და ძალიან მიხარია, რომ მოხარული ვიქნები, თუ კიდე ხშირად ჩატარდება, რომ ახალგაზრდები აქტიურობენ და მონაწილეობას იღებენ, რადგან სპორტი ყველა ახალგაზრდათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს მოქმედებს მის ჯანმრთელობაზე.